მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რა თქმა უნდა, ჩემი გულისტკივილი, რაც შეეხება ჩვენ არხს, ვითი დღე უფრო იკარგება აქტიურობა, აღარც იმდენი გამომწერი ემატება, ვიდეოებსაც აღარ ალაიქებენ ბევრს, კომენტარები საკუთარ ნაკლები კომენტარია უფრო, და ეს არის ძალიან ცუდი. ძალიან ცუდი არის იმიტომ, რომ ჩამბარებელთა რიცხვი დღით დღე უფრო იზრდება და უფრო მეტი ადამიანი აბარებს გამოსტას, მაგრამ პარალელურად ჩვენ ვიდეოს ნახვები მოაკლდა. ეს არ ვიცი რატომ არის გამოწვეული. ძალიან გამიხარდება, თუ ამ ვიდეოს მერე დაიწყებთ ისევ აქტიურობას. რა თქმა უნდა, დაალაიკეთ ვიდეო თითოეულმა თქვენგანმა, რომ უყურებთ და უფრო მეტმა გამოგვიწერეთ, რომ უფრო და უფრო გავიზარდოთ და ჩვენი აუდიტორია გავზარდოთ. კი, მესმის, რომ ნახევარზე მეტს ჩაბარებული აქ უკვე, ვისაც გამოწერილი აქ ჩვენი არხი და ის ადამიანი აღარ უყურებს ჩვენ ვიდეოებს, ეს ძალიან სამწუხაროა, მაგრამ შეძლების დაგვარად შეეცადეთ, რომ თითო ლაიკი და თითო კომენტარი მაინც გამოგვიგზავნოთ. ბევრი გულები დაგვიკომენტარეთ, რომ მიუხვდეროთ ჩემი საქმიანობა თქვენ ქშველით და გეხმარებათ და რა თქმა უნდა გავაგრძელო ვიდეოები. დღეს მინდა გადავიღო რვიანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იჭრება რუსთავის რვიანში და მინდა ვილაპარაკო შეცდომებზე და სადუშვებენ შეცდომებს. მოდი დავალაიქოთ ვიდეო, სანამ დაიწყება რა თქმა უნდა რვიანის ახსნა და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ უფრო გავზარდოთ აუდიტორია და შემდეგში უფრო გვეხალისებოდეს ვიდეოების დადება. აბა, წავიდა. ესე იგი, ეს არის ჩვენი რვიანი და მოდი ჯერ მივყვეთ ფეხით, თუ ავხსნათ რა უნდა გავაკეთოთ. შევდივართ მარჯვენა მხრიდან, მაგრამ ისე წკიბზე მარჯვენა ჯოხთან ახლოს არ უნდა ვიყოთ, რომ შესვლის დროს ან გამოვდოთ მანქანის შუა ნაწილი, ან რა თქმა უნდა უკანა საბურავით გადავუაროთ. უნდა წავიდეთ მარჯვენა მხრიდან და გვიჭირავს მაქსიმუმ ახლოს ხვირი გარე ჯოხებთან, ანუ შიდა წრე არ გვაინტერესებს, არ უნდა ვეძმაკაცოთ შიდა მგვალ წრეს. რა თქმა უნდა, უნდა ვაკონტროლოთ შიდა წრეს, მაგრამ ბევრ უფრო დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ გარე ჯოხებს. მანქანის ხვირი უნდა ვატაროთ გარე ჯოხებთან მაქსიმალურად ახლოს და გადავიდეთ შემდეგ პირდაპირ, ანუ მანქანით უნდა დავხაზოთ რვიანი. მარჯვნიდან შემოვდივართ, გადავდივართ პირდაპირ. ბევრს ეშლება ხოლმე, რომ უხვევს პირდაპირ მარჯვნივ, ამიტომ დააკვირდით ისრებსაც, რომ ის არის მიდის პირდაპირ, ხოლო მარჯვნივ მხარეს, უფრო სწორედ მარჯვენა მხარეს, ის არის გამოდის, ანუ უკვე უნდა გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. მარჯვნიდან რომ შემოვალთ, გვაგრძელებთ გზას პირდაპირ. რა თქმა უნდა, ისევ რომ გადავდივართ პირდაპირ რვიანში, შიდა ძროხებს, შიდა წრეს არ ვეძმაკაცებით, ისევ გარე ჯოხებს ვეძმაკაცებით და მაქსიმუმ ახლოს უნდა მივიდეთ და ჩავეხუტოთ გარე ჯოხებს. ჩახუტებაში არ დაარტყათ, რა თქმა უნდა, 17 არ მოგივიდეთ, მაგრამ უნდა შეეცადოთ, რომ აღიქვათ თვალიზომით და გაბარიტებით, რომ რვიანი კარგად გამოვიდეს. რვიანს არა აქვს ისეთი რამ, რომ აი ჯოხებით დაიზეპირო და გააკეთო რვიანის ზეპირად. უნდა აღიქვათ თვალიზომით, უნდა იგრძნოთ გაბარიტებით, რომ რვიანი გამოვიდეს კარგად. როდესაც გადავდივართ ბოლო ნაწილზე, აქაც არ უნდა დავრჩეთ შიდა წრესთან, უნდა დავრჩეთ ისევ გარე ჯოხებთან და ვიყოთ მაქსიმალურად ახლოს გარე ჯოხებთან. გასვლის დროსაც უნდა შეეცადოთ, რომ არ გადავუაროთ არც შიდა წრეს და არც გარე ჯოხებს და ზოლს. მოდი ახლა ჩავრჩეთ მანქანაში და გავაგრძელოთ მანქანიდან ახსნა. პირველ შეცდომას, რასაც უშვებენ ხოლმე, არის შესვლის დროს. ანუ შესვლის დროს იმდენად ახლოს მიდიან პირველ ჯოხთან და იმდენად ახლოს იწყებენ პირველი ჯოხიდან, რომ უკვე განწირულია მანქანა და ეჯახება ჯოხს. მეორე ვარიანტი არის შესვლის დროს, რომ ძალიან მარცხნიდან იწყებენ ხოლმე შესვლას. ანუ როდესაც მივდივართ ჩვენ რვიანში, უნდა შეეცადოთ, რომ შუა ნაწილი ქონდეთ დაჭერილი. ანუ არც ძალიან მარცხნიდან არ უნდა შეუხვიოთ და არც ძალიან წკიბზე არ უნდა ჩაუვაროთ პირველ ჯოხს. ნელ-ნელა წინსვლის დროს რვიანში, როდესაც მივდივართ, უნდა აღვიქვათ თვალი ზომით. როგორც კი ოდნავ ცხვირი შევა, ან რვიანში ჯოხს შიგნით ცხვირი შევა, ვიწყებთ მარჯვნივ მოხევას სწრაფად. ანუ პირველი ბრუნი არის საჭირო, რომ გავაკეთოთ სწრაფად, ვინაიდან არ დავეჯახოთ შიდა წრეს. ეხლა კარგი დისტანცია გვაქვს, იმიტომ რომ დავიწყეთ რვიანი შუიდან და არ დაგვიწყიათ წკიბზე ჯოხთან ახლოს. შემდეგ პირველ შეცდომას, რასაც უშვებენ შემოსვლის დროს, არის მანქანის გაჩერება. რა თქმა უნდა, მანქანის გაჩერება რვიანში არის უკვე ქულის დაკლება. რა თქმა უნდა, უნდა გაითვალისწინოთ ისაც, რომ ისწავლოთ
მუხრუზე ფეხის ნაზი დაჭერა, ანუ შენელება და არა მანქანის გაჭერება. ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, შემოსვლის დროს უნდა გავასწოროთ უკვე საჭე, რომ დავრჩეთ გარე ჯოხებთან. თან უნდა გავასწოროთ ისე საჭე, რომ არ მოგვივიდეს მარცხი მკვეთრად მოხევა და შიდა წრეზე გადავლა. ამიტომ ვასწორებთ ერთ ნახევარჯერ საჭეს და ისევ ჩებით გარე ჯოხებთან. ვიმეორებ, გარე ჯოხებთან უნდა გვეკავოს მანქანის წვირი ახლოს, რომ არ გადაუვაროთ შიდა წრეს. გარე ჯოხებთან სიახლოვის დროს ვკეცავთ ბოლო და მარცხი საჭეს და მივყვებით გარე ჯოხებს. რა თქმა უნდა, შეგიძლიათ გვერდზე გახედოთ უცებ წამის მიასეთში, შეამოწმოთ ჯოხები, ასევე სარკეს ჩახედოთ და შეამოწმოთ ხაზი, რომ არ გადაკვეთოთ მარცხენა მხარე, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გააკეთოთ ცვლელობის დროს. შემდეგ გადავდივართ მეორე ნაწილზე. გარე ჯოხები რომ მორჩება, გადავერთვებით მეორე ნაწილზე და მივდივართ პირდაპირ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მარჯვნივ არ უხვევთ, არ გვესაქმება არაფერი მარჯვენა მხარეს. ველოდებით, რომ მანქანის წვირი გასტორდეს ორ ჯოხს შუა. როდესაც გასტორდება, ვასწორებთ ერთ ნახევარჯერ უცებ საჭეს და ისევ რჩებით გარე ჯოხებთან ახლოს. ანუ შიდა მგვალი წრე არ გვაინტერესებს. შიდა მგვალ წრესთან არ რჩებით, არ ვეძმაკაცებით, ვეძმაკაცებით მხოლოდ გარე ჯოხებს. ნელ-ნელა წინსვლის დროს ისევ ვიწყებთ ნელ-ნელა მარჯვნივ მოხვევას, რომ ახლოს გავყვეთ გარე ჯოხებს და თუ აგვიჩქარდა მანქანა, ვაჭერთ ნელ-ნელა მუხრუც, რომ შევანელოთ. ანუ ბოლომდე არ უნდა გავაჭეროთ. ასევე რვიანში მოსდით ხოლმე შეცდომა, რომ მაგალითად ულიან მეორე ნაწილში შიდა წრეს და შიდა ჯოხებს. ანუ სარკით ანალოგიურად გვერდზე შეგიძლია გახედოთ და გააკონტროლოთ, ანალოგიურად სარკითაც შეგიძლია ჩახედოთ და ზოლი გააკონტროლოთ, როგორ მიდის ეს ზოლი. თუ შეატყობთ, რომ ზოლთან ახლოს არ ხართ, ესე იგი მიდიხართ კარგად, ისე რომ ცხვირიც არის გარე ჯოხებთან ახლოს. თუ შეატყობთ, რომ ჯოხებთან და ზოლთან ისე ახლოს ხართ, რომ დაჯახების ასა, ესე იგი ცხვირი არ არის გარე ჯოხებთან ახლოს. ამიტომ გარე ჯოხებთან ვიწყებთ მარცხნივ მოხვევას. მოდი ესაც გავაკეთოთ, მოდი უცებ. მაგალითად შემოსვლის დროს შეიძლება მოხდეს ესეთი რამე. აი მაგალითად ეხა გავაკეთებ ისე, რომ ვიყო მაქსიმუმ ახლოს შიდა წრესთან და ჯოხებთან. აი მივდივართ უკვე ნელ-ნელა და ვატყობთ, რომ ნახე, უკვე ზოლს უახლოვდები ძალიან, იმიტომ რომ ცხვირი არ გვაქვს გარე ჯოხებთან. ამიტომ ავიღებ ცოტა მარცხნივ, ისე მიუახლოვებ ცხვირს გარე ჯოხებს და მოუხვევ სწრაფად მარჯვნივ, რომ არ დავეჯახოთ უკვე გარე ჯოხებს. და შიდა წრეც უკვე კარგად მოყვება, ისე რომ არ უვლით არაფერს. ანუ საჭის თამაში რვიანში არ არის არანაირი პრობლემა. უნდა შეეცადოთ, რომ აღიქვათ, რომ შეიძლება ერთი მობრუნებული საჭე არ იყოს სრულად საკმარისი იმისთვის, რომ თქვენ რვიანი კარგად გამოგივიდეთ. ამიტომ მარცხი მარჯვ მარცხი მარჯვ რომ აიღოთ საჭე, ისე რომ თან მუხურჭი აკონტროლოთ და თან თვალის ზომით აკონტროლოთ გარე ჯოხებთან სიახლოვე, ეს არის ყველაზე იდეალური ვარიანტი. და გასვლის მომენტში ეშლებათ ხოლმე ბოლოს. როდესაც გავდივართ, იღებენ ხოლმე პირდაპირ საჭეს და არჩებიან გარე ჯოხებთან ახლოს, რჩებიან შიდა წრესთან ახლოს. და როდესაც უკვე შიდა წრესთან ახლოს რჩებიან და იწყებენ ნელ-ნელა მოხვევას, გარეთ გასვლის დროს ბოლოს რომ მოუხვევთ საჭეს, უკვე უვლით ხას და ვედებით ჯოხს, და ეს არის ძალიან ცუდი. ამიტომ როდესაც გადავდივართ ბოლო ეტაპზე და ბოლო ნაწილზე, ცხვირი აუცილებლად უნდა დავტოვოთ ისევ გარე ჯოხებთან ახლოს. ანუ როდესაც რჩებით გარე ჯოხებთან ახლოს გასვლის დროს, რა თქმა უნდა, შიდა წრეს არ გადაუკვეთოთ. ნახეთ რა კარგი მანძილია, რა კარგი დაშორებაა, დიდ ჯოხებსაც არ დავეჯახებით. ამიტომ ისევ გარე ჯოხებიდან რო ვაგრძელებთ, თუ შეატყობთ, რომ გარე ჯოხებთან ძალიან წკიბზე ხართ, ახლოს ხართ მისული, აიღებთ ბოლომდე მარცხი, რა თქმა უნდა, და გააკონტროლებთ მარცხენა მხარესაც და ანალოგიურად მარჯვენა მხარესაც. მარცხენა სარკეში ჩავხედავთ, რომ ჯოხებს არ ვეჯახებით, ამიტომ მარჯვენა მხარესაც გავაკონტროლებთ, არ ვეჯახებით და თავისუფლად გავდივართ რვიანიდან. გაითვალისწინეთ ისიც, რომ თუ რვიანში არის უკვე სხვა მანქანა შესული და აკეთებს მანევრს, ჩერდებით და ველოდებით მანამ, სანამ ის მანქანა არ დაასრულებს მანევრს და არ გამოვა რვიანიდან. როდესაც სხვა მანქანა აკეთებს ვიანს და თქვენ შეყვებით მას გაკეთების დროს, რა თქმა უნდა, გამოსტაზე არ გაპატიებენ ამას და ჩაგჭრიან. ხოლო თუ პირიქით შიგნით არავინ არ არის, უკვე რვიანში გაჩერების უფლება აღარ გვაქვს, პირდაპირ მივდივართ და მთლიანად ვაკეთებთ ნელი სვლით რვიანს. თუ შეატყობთ, რომ რვიანში მანქანა აგიჩქარდათ, აუცილებლად გამოიყენეთ მუხრუჭი, რომ შეანელოთ და არა გააჩეროთ. მხოლოდ შენელება და არა გაჩერება, ეს გაითვალისწინეთ. მოდი ახლა დავარტყავ წრეს და მივხვდებით, ისე რომ თანხმას არ ამოვიღებ და უბრალოდ ვიდეოს უყურეთ, რა დროს ვატრიალებ საჭეს და რა დროს ვიღებ გარე ჯოხებთან საჭეს მარცხი.
და როგორ ვაკონტროლებ, რა თქმა უნდა, მოხურჯით. ახე, ეხა რო აუშვა მოხურჯის ფეხი ვიდეოში არ ჩანს, მაგრამ სინამდვილეში უფრო აჩქარდა მანქანა, ამიტომ ისევ მოხურჯზე გადამაგ ფეხი და ვანელებ მანქანას. ვიდეოში ვიყურები და თან ისევ აკეთებ, რაც ცოტა ძნელია ესე. ამიტომ თუ ჯოს დავარტყი მაპადიეთ წინასთან. მაგრამ არ მგონია დავეჯახო. ბოლო გადასვლაზე ისევ გარე ჯოხებთან ახლოს და არავითარ შემთხვევაში შიდა ჯოხებთან ახლოს არ უნდა ვიყოთ. შვენიერი. იმედია დაგეხმარებათ მაინც ელემენტარულად რვიანის უკეთესად აღქმაში ეს ვიდეო. წარმატებებს გისურვებთ ყველას და გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ არ დაგაუწლეთ და თუ სურვილი გექნებათ, რა თქმა უნდა, მითითებულია ანგარიშის ნომერი და ჩაგვირიცხეთ ნახა, რომ არხისთვის ვიყიდოთ კარგი კამერა და უფრო ხარისხიანი ვიდეოები გადავიღოთ. მადლობა ყველას წინასწარ და დროებით.